ხმები მყავსხმებით თქვენთან ერთად ტექნოლოგიებზე ვსაუბრობ. ასევე ვსაუბრობთ იმის შესახებ, თუ რა მდგომარეობაშია დღეს კრიზისის დროს ტექნოლოგიები, ქართული კომპანიები. ჩვენ ვისაუბრეთ გუშინ საფინანსო სექტორთან მიმართებაში. ძალიან ბევრი საინტერესო თემა შევიტყვეთ ვასო გრიგალაშვილისგან. დღეს კი ამ თემის ლოგიკური გაგრძელება გვაქვს. პერსონალური სისტემების დეპარტამენტიდან მყავს ორი ადამიანი მოწვეული, რომლებიც ისაუბრებენ დღეს პერსონალური სისტემების შესახებ, თუ რა მდგომარეობაში არის დღეს ეს მიმართულება, რა იყო სირთულეები კრიზისის პერიოდში, რა შეიცვალა. მე მინდა ჩემი სტუმრები წარმოგიდგინოთ. ესენი არიან მიშა პიკარევი და დათო შეხლაშვილი. მოგესალმებით, ბიჭებო. მოგესალმებით, ტონიკე, და მივესალმები მაყურებელს. პირველ რიგში, რაც მინდა მიშა შენიდან მინდა რომ დავიწყო, კითხო გუშინ, ვასომ თქვა ესეთი ძალიან საინტერესო რაღაცა, კომპანიები როდესაც გადავიდნენ საშინაო, ანუ სახში მუშაობის რეჟიმზე, მოხდა შემდეგი პრობლემა: კომპანიებს არ ჰქონდათ შესაბამისი ტექნიკა იმისთვის, რომ თანამშრომლებს სახში გაეტარებინათ, გულისხმობ ლეპტოპებს, ხშირ შემთხვევაში პრინტერებიც თემა იყო. გარდა ამისა, ზოგადად ბაზარზე წარმოშვა კრიზისი და როგორც ჩვენ ვიცით, ჩინეთი აწარმოებდა ძირითადად ევროპული და ამერიკული ბრენდების კომპიუტერულ ტექნიკას და ეს კი მთლიანად ჩინეთში იყო გადასული და ჩინეთი აწარმოებდა ამ ყველაფერს. დღეს რა მდგომარეობაა ამ კითხით? მივესალმები კიდევ ერთხელ მაყურებელს. კი, ნამდვილად რთული ვითარება იყო ამ ორი კვირის განმავლობაში, ვინაიდან ყველა კომპანია, ასე ვთქვათ, ცდილობდა მოკლე ვადაში გადასულიყო დისტანციურ მუშაობაზე და არ შეეჩერებინა თავის სამუშაო პროცესები. შესაბამისად, ერთდროულად ბაზარზე გაჩნდა მოთხოვნა, დიდი მოთხოვნა საკმაოდ ამ ლეპტოპების და პერსონალური ტექნიკის. პარალელურად გაჩნდა ასევე ამ ტექნიკის დეფიციტიც. მაგრამ ჩვენ მაქსიმალურად ვეცადეთ და შეძლებს დაგვარად დაუკმაყოფილეთ ეს მოთხოვნა ჩვენს მომხმარებლებს და ეხლაც ვაგრძელებთ, ასე ვთქვათ, მუშაობას ამ მიმართულებით და უახლოეს ვადებში კიდე იქნება ეს მიწოდებები. დათო, რა ეტაპსი არიან ახლა ეს ჩინური კომპანიები, რომლებიც აწარმოებენ? როგორც გიორგი ტუსკიამ თქვა, ორიენტ ლოჯიკის კომერციულმა დირექტორმა ჩემთან ლაივის დროს, უჰანში იყო ერთ-ერთი ქარხანა, რომელიც რაღაც ნაწილს აწარმოებდა კომპიუტერებსაც და დღეს რა მდგომარეობაა ამ მხრივ ჩინეთში? ყველა ხდა წარმოება თუ რა ეტაპსი არიან? მოგესალმები ერთხელ, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. თორნიკე, როგორც გიორგი თქვა, კი, საკმაოდ დიდი პრობლემა იყო პროდუქტების წარმოებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ უმეტეს ჩვენ პარტნიორ კომპანიას და არა მარტო ჩვენ პარტნიორ კომპანიას, უმეტეს გიგანტ კომპანიას აქვს ქარხნები ჩინეთში. კომპიუტერული ტექნიკა ისეთი პროდუქტია, რომლის შემადგენელი ნაწილები იწყობა სხვადასხვა ქარხანაში. ამიტომ ერთ-ერთი ამ ქარხნებიდან იყო უხანის ქარხანა, რამაც საკმაოდ დიდი გავლენა იქონია პროდუქტის შეფერხებასთან მიმართებაში, მაგრამ 25 მარტიდან უკვე თითქმის ყველა პროვინციაში ყველა ჩვენი პარტნიორი კომპანიის ქარხანა გაიხსნა. უხანის ქარხანა გაიხსნა სულ ცოტა ხნის წინ, 31 მარტს, მაგრამ მთლიანი დატვირთვით მაინც ვერ მუშაობს, რადგანაც სამუშაო საათები შეუზღუდეს. მაგრამ ყველანაირად ცდილობს ჩვენი პარტნიორი კომპანიები, რომ ეს პრობლემა მოაგვაროს და ჩვენ საბოლოო მომხმარებელს ამაზე პრობლემა არ შეექმნას და ჩვენს ბაზარზე არ შეექმნას პროდუქტის პრობლემა. მე მინდა ჩვენს მაყურებელს შევახსენო, რომ თქვენ შეგიძლიათ შეკითხვის დასმა კომენტარის ქვეშ დაწერეთ, რა თქვენი შეკითხვა, ჩვენ მას ოპერატიულად უპასუხოთ. მე მიშას მინდა დავუბრუნდა. მიშა, დღეს რა ეტაპზეა ორიენტ ლოჯიკი? აქვს შესაბამისი კომპიუტერული ტექნიკა, თუ მას მომხმარებლები მოითხოვენ? რადგან შეწყვეტილი იყო რაღაცა პერიოდის განმავლობაში თუნდაც ჩინეთში წარმოება, ამ მხრივ რამე გამოწვევის წინაშე ხო არ დადგა კომპანია? მოგახსენებთ, თორნიკე, არა, ნამდვილად დაახლოებით ორ კვირაში, ად დღეში ორიენტ ლოჯიკს საწყობში შემოსდის რაღაც გარკვეული წილის პროდუქტები და შესაბამისად ჩვენ მზად ვართ, რომ ეს პროდუქტები მივაწოდოთ ჩვენს მომხმარებლებს. საიდან არის მიშა ეს პროდუქტები ძირითადად? ეს პროდუქტები არის კონკრეტულად ჩინეთიდან, დათომ წეღანა ახსენა, რომ ქარხნები გაიხსნა. შესაბამისად ხდება ეტაპობრივად ტრანსპორტირება, რაღაც ტვირთის ნაწილი უკვე მიღებულია და ბაჟდება ამ ეტაპზე და დაახლოებით 10 დღის ინტერვალით შემოვა ის მნიშვნელოვანი პროდუქტები, ნოუტბუქები, რომელსაც უკვე შევთავაზებ ჩვენ მომხმარებლებს და
შემდგომ შეიძლება ჩვენგან შეზღუდოს. Დათარ, მარტო კომპიუტერული ტექნიკის კუთხით შეიქმნა ზოგადად პრობლემა სამუშაო რეჟიმმა სახლში. Რამე სხვა საკითხიც ხო არ წარმოშვა გარდა იმისა, რომ პერსონალური კომპიუტერების ნაწილი იყო პრობლემა? Თორნიკე, პრობლემა შეიქმნა კონკრეტულად ლეპტოპების კუთხით, იმიტომ რომ ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოთხოვნადია დისტანციურად მუშაობის დროს ლეპტოპი, რადგანაც ყველაზე მარტივი საქმარია, მარტივი სატარებელია. Ამიტომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი დარტყმა იყო ამ კუთხით ლეპტოპებზე. Მაგრამ ასევე ამასთან ერთად ყველაზე დიდი მოთხოვნა იყო ვებკამერებზე და ყურსასმენებზე. Რამაც საკმაოდ დეფიციტი გამოიწვია ჩვენს რეგიონზე და დეფიციტი შექმნა მოთხოვნამ. Ამ ეტაპზე რა მდგომარეობა, ანუ გამოსწორდა თუ არა ეს მდგომარეობა? ამ ეტაპზე აქსესუარების მხრივ უკვე მოთხოვნა ჩაცხრა, მაგრამ მოთხოვნა არ ჩამცხრალა ლეპტოპებზე. ძალიან სასახარო ინფორმაცია თქვა მიშამ, რომ რამდენიმე დღეში უკვე ჩვენთან შემოვა კიდევ ახალი დატვირთული სატრანსპორტო საშუალება, რომელიც თელმა არა კომპიუტერებსაც მოიტანს. მიშა, ეს ლეპტოპები საკმარისი იქნება ბაზისთვის, თუ საჭირო იქნება კიდევ დამატებით? რასაკვირველია, არ იქნება საკმარისი, მაგრამ ჩვენ ყოველდღე ვმუშაობთ ამ საკითხზე და მოთხოვნის შესაბამისად ვანთავსებთ შეკვეთებს ვენდორებთან. Миша, მარტის თვეში პერსონალური სისტემების დეპარტამენტს სიახლე ჰქონდა, თქვენ გააფორმეთ ხელშეკრულება ცნობილ ამერიკულ კომპანიასთან, ინფოკუსთან. ინფოკუსი ძალიან ცნობილია, რომელსაც ძალიან ბევრი ტექნოლოგია აქვს დანერგილი ზოგადად მსოფლიოში და ერთ-ერთ წამყვალ ბრენდად ითვლება. რატომ გადაწყვეტეთ ინფოკუსთან გაგეფორმებიათ პარტნიორული ხელშეკრულება და რას გულისხმობს ეს და რატომ არის ინფოკუსის ტექნიკა კარგი? გეთანხმები თორნიკე, ამ რთულ პერიოდში ორიენტ ლოჯიკმა მოახერხა და მიიღო ინფოკუსის პარტნიორის სტატუსი. წერან ახსენეთ, რომ არის ამერიკული ბრენდი ნამდვილად და დაახლოებით 34 წელიწადია უკვე ბაზარზეა და აწარმოებს DLP პროექტორებს, ასევე ინტერაქტიულ დაფებს და სხვა კიდე პროდუქტებს. DLP პროექტორების პლუსებად ასე შეიძლება ჩავთვალოთ მაღალი კონტრასტულობა თვითონ პროექტორების და შედარებით დაბალი ფასი. შესაბამისად ჩვენ დავიმატეთ ეს ტექნოლოგიაც პორტფელში, რომ შევთავაზოთ ჩვენ მომხმარებელს. ეს სრულ ყოფილი შეთავაზება იყოს. სრული, ვინაიდან ჩვენ რომ მოგეხსენებათ, რომ ვართ ასევე იაპონური ბრენდის Epson-ის ოფიციალური პარტნიორები და კლიენტებს აქამდე ვთავაზობდით სამი LCD ტექნოლოგიას პროექტორებში და ამ დღეიდან შეგვიძლია უკვე შევთავაზოთ ორივე ტექნოლოგია. კითხვა ჩდება ყოველთვის, რომელი ტექნოლოგია ჯობია? ეს უბრალოდ ეგ უნდა მეკითხა. კი ბატონო, იმიტომ რომ ძალიან აქტუალური კითხვა, ანუ რომელი ტექნოლოგია ჯობია, LCD თუ DLP ტექნოლოგია? მოგეხსენებათ, ანუ ყველა ტექნოლოგია მუდმივად რაღაც იხვეწება და შესაბამისად ამ კითხვაზე პასუხს ხვანაირად გავცემ მე. ანუ თავარია რა ამოცანა აქვს ჩვენ დამკვეთს, რა სჭირდება მას. შესაბამისად ამ ამოცანის მიღების შემდგომ შევძლებთ უკვე სწორედ შეურჩიოთ პროდუქტი, ეს იქნება თუნდაც DLP პროექტორი ან თუნდაც LCD პროექტორები. დღეიდან ჩვენ პორტფელში ორივე ტექნოლოგია გვაქვს და შესაბამისად შევთავაზე ჩვენ მომხმარებლებს სამომავლოდ. მალე მოხდება ყველა მომხმარებელი მნიშვნელობა აქვს თუ რა ტიპის მოთხოვნა იქნება დაკმაყოფილებული იქნება პროექტორის კუთხით და ამის საშუალება ინფოკუსმა მოგვცას. სწორად გავიგე ხო? კი ბატონო, კი, რომ ორივე ტექნოლოგია ჩვენ პორტფელში არის ეხლა. Data რაღაც სტატიებს კითხულობდი და ყველაზე დიდი პრობლემა ჩინეთში იყო ინტელის პროცესორების დამზადებასთან დაკავშირებით. რა ეტაპზეა დღეს ეს საკითხი? Tonic ეს პრობლემა წარმოიშვა უკვე წინა წელს დაახლოებით ნოემბრიდან. Intel-ი უკვე ვეღარ წდებოდა ბაზრის მოთხოვნებს, ამიტომ ყველა თითქმის ყველა შეკვეთა გვიანდებოდა Intel-ის პროცესორზე შეკვეთილი
პროდუქტები. ამიტომ ჩვენ როგორც მაქამდე ჩამოგქონდა ალტერნატივა AMD-ის პროცესორები, ასევე დღემდე დღესაც შემოგვაქვს ალტერნატივა AMD-ის პროცესორები, ნუ შედარებით ეს ცოტა გამოსწორდა ინტელის მიწოდებები სხვადასხვა წარმოებლებთან, მაგრამ ბოლომდე საბოლოოდ აღგენილი როგორც იყო, ისე ნამდვილად არ არის. ამიტომ ჩვენ როგორც კი ეს პრობლემა, როგორც კი ამ პრობლემას შევეჯახეთ, ჩვენ მაშინვე დავიწყეთ ჩვენ დამკვეთებთან და ჩვენს პარტნიორ კომპანიებთან ერთად მუშაობა. შევთავაზეთ ალტერნატივა AMD-ის პროცესორები, რომელიც არც ერთი მახასიათებლით არ ჩამორჩება ინტელის პროცესორს და უკვე რამოდენიმე წელია კონკურენციას უწევს ინტელის პროცესორებს. ამიტომ დღესდღეობით ინტელმა შედარებით გამოასწორა წარმოება და ჯერჯერობით ამ ეტაპზე პრობლემა არ შექმნია. მშვენიერი, ანუ ეს საკითხიც გადაჭრილია და მონეტოჩკის მომხმარებლები უკვე რამდენიმე პროდუქტით ისარგებლებენ, რაც პერსონალური სისტემების ნაწილს შეეხება, ლეპტოპები თუ ჩორებული კომპიუტერები, როგორც პრინტერები, სკანერები და ყველა ეს მოწყობილობა, ინფოკუსის პროექტორებსაც ვისაუბრეთ. ნიშა რა არის კიდევ ახალი, რასაც პერსონალური სისტემების დეპარტამენტი ახასთავაზობს მომხმარებელს, ჩვენს პარტნიორ ორგანიზაციებს? ნამდვილად თორნიკე, სიახლეები გვაქვს, არ უკარგავ დროს და ეხა არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება დროის დაკარგვა, იმიტომ რომ განვითარებისთვის საუკეთესო შესაძლებლობაა. კი ბატონო, გეთანხმები. კი, ნამდვილად ორიენტ ლოჯიკის პერსონალურმა დეპარტამენტმა თავის პორტფელში დაამატა კიდე რამოდენიმე ახალი პროდუქტი. ერთ-ერთი მათგანი არის თვითმომსახურების კიოსკები, რომელიც არის სამი ტიპის. ეს არის თვითმომხმარების გადახდის კიოსკები, ასე ვთქვათ self order systems, რომელიც არის მაქსიმალურად დაკომპლექტებული ყველა იმ დეტალით, touchboard-ით, touchboard screen-ით, post terminal-ით, თერმოპრინტერით, რომელიც მომხმარებელს აძლევს საშუალებას განახორციელოს შეკვეთა, გადაიხადოს ადგილზე და მოკლე ვადებში მიიღოს სრული სერვისი. ძინა სწორად მივხვდი თუ არა, საუბარია იმ მოწყობილობებზე, რომელიც საკვლევ ობიექტებში გვინახავს, სადაც დიდი ტაჩსკრინ ეკრანებია, რომლის საშუალებითაც ადამიანს შეუძლია პროდუქტის მიღება. კი ბატონო, რასაკვირველია, აი გადავალ ამ კიოსკების გამოყენების არეალზე, როგორც წეღან ახსენე, ეს არის საკვები ობიექტები, ასევე სერვის ცენტრები, მაღაზიები, სავაჭრო ცენტრები და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის GSM ოპერატორები. მაგალითად, ახლა მიმდინარე პროექტი გვაქვს ერთ-ერთ მსხვილ GSM ოპერატორთან და ამ მიმართულებით და ვიმედოვნებ, რომ ეს ამბები რო ჩაივლის, უკვე დავიწყებთ სამონტაჟო და საინსტალაციო სამუშაოებს და ჯერა რო ეს პერიოდი მალე მორჩება და გავაგრძელებთ მოღვაწეობას ამ მიმართულებით. პლუსებზე ვისაუბრებ, რასაკვირველია ამ გადახდის კიოსკებზე. ერთ-ერთი პლუსი არის, რომ გაზრდის ბრუნვას დაახლოებით 30% იმ კომპანიის, ვინაიდან შემცირდება რიგების დრო დაახლოებით 40%-ამდე და ეს გამოიწვევს კლიენტების მომხმარებლების, ასე ვთქვათ, კმაყოფილებას და კომპანიის მიმართ უფრო ლოიალურები იქნებიან. რიგების შემცირება საკავშირო შემთხვევაში დღეს განსაკუთრებული პრობლემა არის, რადგანაც თუნდაც კონკრეტულ სავაჭრო ობიექტზე დაშვებულია გარკვეული რაოდენობა მომხმარებლისა, მაგალითად საკვები ობიექტებზე არ შეიძლება სამზე მეტი ადამიანის ყოფნა. შესაბამისად, თუ კომპანიებს ექნებათ გარე პერიმეტრზე ასეთი ტიპის კიოსკები, მომხმარებელს შეიძლება პირდაპირ შეუკვეთოს გარე კიოსკიდან და მან პროდუქტი ავტომატურად მიიღოს კართან შეგროვებული და ამ ეს შესაძლებობა იქნება ცალკეული კომპანიებისთვის განვითარდნენ და უფრო მეტი ვაჭრონ და ეს მომხმარებლები, რომლებიც რიგში დგანან, არ გაანაწყნენ. რასაკვირველია, მინდა ასევე შევეხო მეორე ტიპს, ამ კიოსკების მეორე ტიპს. ეს არის საინფორმაციო კიოსკები, რომელიც წარმოდგენილია ან ბოქსების სახით, ან საინფორმაციო მაგიდის სახით.
ძირითადად ასეთი კიოსკების გამოყენების არეალი არის საგამოფენო სივრცეები, აეროპორტები, სამედიცინო დაწესებულებები, სადაც მომხმარებელს შეუძლია მიიღოს სრული ინფორმაცია ამა თუ იმ დაწესებულებაზე, თუ სად რა მდებარეობს და ანუ ნაკლები დრო დახარჯოს კითხვით მისვლაზე იმა თუ ამ ადგილზე. ეს მარკეტინგისთვისაც პირდაპირ მისცემა, იმიტომ რომ ასეთ ტიპის კიოსკზე ინფორმაციასთან ერთად შეგვიძლია დავიტანოთ ჩვენი სარეკლამო აქტივობები, რომლებიც დაეხმარება მომხმარებელს კიდევ უფრო მეტი ინფორმაცია შეიტყონ ამ მომსახურების თუ სააქციო პროდუქტების შესახებ, ასე რომ მარკეტინგის მენეჯერებისთვისაც ვფიქრობ, რომ ეს კიოსკები ძალიან საინტერესო იქნება, თან ვიზუალურადაც ინოვაციურია და ძალიან საინტერესოა. რა საკვირველია, გეთანხმები თორნიკე და მესამე ტიპი არის კიდე კიოსკების, ანუ სამი ტიპი დავიმატეთ ამასობაში და მესამე არის ნუ სტანდარტული სარეკლამო კიოსკები, რომელიც არის ორი ტიპის, არის გარე გამოყენების და შიდა გამოყენების, სადაც დამკვეთს შეუძლია გაუშვას თავის სარეკლამო კონტენტი დისტანციურად და მართოს ის დისტანციურად, გინდა გარეთ იქნება და გინდა შიგნით შენობაში და თვითონ იყოს მოშორებით დისტანციურად და ჩართოს იქიდან ყოველდღიურად, ან დააპროგრამიროს სპეციალური სოლტის მეშვეობით ეს თავისი რეკლამები და ატრიალოს მუდმივად 24/7-ზე. მშვენიერი, ანუ ელექტრონული კიოსკების მიმართულებასაც ანვითარებს პერსონალური სისტემების დეპარტამენტი ორიენტოლოჯიკში და დასასრულისკენ დაცოსთან მინდა, რომ გადავიდეს შეკითხვით. როდესაც ახლა ყველაფერი დაკეტილია და აღარ ხდება ჩვეულებრივი გაყიდვები, როგორ მუშაობს ორიენტოლოჯიკის პერსონალური სისტემების დეპარტამენტი, როგორ ხდება ზოგადად შეკვეთის ფორმირება თქვენთან და თუმის ეხა რამე კომპიუტერული ტექნიკა უნდა, ან არა მარტო კომპიუტერული ტექნიკა, რა უნდა გააკეთოს? დიახ, თორნიკე, ჩვენ გადასულები ვართ უკვე რამოდენიმე კვირა დისტანციურ მუშაობაზე, მაგრამ მაინც სახლიდან უფრო ხშირად და უფრო მეტი ჩართულობა გვაქვს ჩვენი საქმის მიმართ. ყველანაირი გზით გვაქვს კომუნიკაცია ჩვენს პარტნიორ კომპანიებთან და ჩვენს დამკვეთებთან. ამიტომ ყველა ქსელში ხელმისაწვდომი ვართ. ეს თუნდაც იყოს მეილი, იყოს მობილური და ასე შემდეგ. ყველანაირად შეუძლიათ, რომ ქონდეთ კონტაქტი ჩვენთან. ასევე ხელმისაწვდომია ჩვენი Facebook page-ი, საიდანაც ყველა განახლებული და ყველა შემოსული მოთხოვნა ჩვენ მოგდის. ასევე თორნიკე, ონლაინ გაყიდვა, რასაც ჩვენ ვიძახით დღემდე, ჩვენ ვახორციელებთ ამას, მაგრამ ვახორციელებთ მთავრობის მოთხოვნით, ან მთავრობის დადგენილ ჩარჩოებში კეთდება ეს ყველაფერი. ამიტომ ისევ და ისევ ჩართული ვართ მიმდინარე პროექტებზე, გვაქვს ახალი პროექტებიც, გვაქვს კომუნიკაცია ახალ პროდუქტებზე ჩვენს დამკვეთ ორგანიზაციებთან და ამიტომ მუშაობას არ წყვეტ შექმნილი სიტუაციიდან გამომდინარე, პირიქით უფრო მოტივირებული, უფრო ჩართულები ვართ და უფრო მეტ დროს ხარჯავთ ამ სიტუაციიდან გამოსვლაში. დავეხმაროთ ჩვენს გვერდით კომპანიებს, როგორც სახელმწიფოს და ასევე კომპანიებს, რომ ჩვენი ჩართულობა რაშიც არის საჭირო, ყველაფერში ჩართულები ვართ და ყველაფერში გვერდით ვდგავართ ჩვენ იმ ადამიანებს და იმ კომპანიებს, ვისთვისაც ჩვენი გვერდში ყოფნა აუცილებელია. ძალიან დიდი მადლობა დათო და ბოლოს შეკითხვა მიშასთან მექნება, დასმის სახით რომ წავიდეთ, რა არის მიშა შენი პროგნოზი, რა იქნება მომავალში, რაზე გაიზრდება მოთხოვნა და რა მოხდება ზოგადად პერსონალური სისტემების მიმართულებით საქართველოს ბაზარზე? ყველაფერი კარგად იქნება, მე მჯერა და გაგრძელდება სტანდარტულად, კი რაღაც პერიოდი შეიძლება გართულდეს, მაგრამ ყველაფერი ისევ ჩადგება თავის კალაპოტში და მთავარია არ გავჩერდეთ, მთავარია ვიშოვოთ ახალი, ვიპოვოთ ახალი პროდუქტები, ახალი გადაწყვეტილებები და შევთავაზოთ ეს მომხმარებლებს. შესაბამისად, აქვე მინდა დავამატო, რომ დღეს კი განვიხილეთ რაღაც ახალი პროდუქტები და ახალი გადაწყვეტილებები, მაგრამ
როგორც კი ჩაივლის ეს პერიოდი დღევანდელი ვითარება, Orient Logic-ი დაგეგმავს სემინარს, სადაც დეტალურად უკვე ჩვენს მომხმარებლებს, ჩვენ დამკვეთებს დეტალურად აუხსნით და ვაჩვენებთ აი ამ პროდუქტებს და მოუყვებით სიახლეებს. Okay, მშვენიერია, ასე რომ დავალოთ იმ პერიოდს, როდესაც ყველაფერი ჩაივლის, მე მართამ ჯერ არა, ყველა ღამეს მოსდევს დღე, ყველა დაღმართს მოსდევს აღმართი და მან მშვენიერი დღე გათენდება და ჩვენ ყველა სამუშაო ადგილებს დავაბრუნდებით, თქვენ მსოფლიო ყველა ამოძრავდება და ესეთი ენერგიული და აქტიური იქნება, როგორც დღევანდელი ჩვენი ლაივი იყო. მე მადლობა უნდა უთხრა მიშა პიკაროს და დათო შეხლაშვილს, რომელიც პერსონალური სისტემების დეპარტამენტიდან იყვნენ Orient Logic-ის, მე ეს დაგემშვიდობებით, ჩვენ ერთმანეთს ხვალ შევხვდებით 8 საათზე რა თქმა უნდა და ჩვენ ვისაუბრებთ Red Hat-ისზე, კონკრეტულად OpenShift-ზე, კონტეინერულ სისტემაზე, ასე რომ ძალიან საინტერესო თემა გვაქვს ხვალაც. ხვალ 8 საათზე ყავს შევიკრიბოთ Facebook-ის Orient Logic-ის page-თან, მე კი დროებით გემშვიდობებით. დროებით. დროებით.